მაო დათვი აყვავს. ნუ თუ ეს ჩვენ არ გვჭამს. არ ვიცი, რა ვიცი, შეიძლება გაიჯერა თოვლში და მაგიტო გადავრჩით ვაიმე. კი, მაგრამ როგორ უნდა გავიქცეთ, საინტერესო აქ სადღაც რამე გასაგები არა. შემანელა! რატო შეგვანელე? რა უნდა ამას? აუ აუ აუ. ვაიმე სიო სისხია და ჯობია ყინულში მაინც შევიდე. არ გძღელა? ძღელა, მაგრამ ყინულში შესვლით სიკვდილი გვემუქრება და. როგორღაც უნდა გავიდეთ. აა ოზრზე, ეხ შეგვიძლია. აა ისა ხო, კიდე გვასწავლე გუნდები, კიდე გვასწავლე. გამოდი. ვაიმე. ვაიმე შემანელა. ვაიმე შე ჰა, შეგანელე. რა გამექცევით ეხლა. ვაიმე. წამო ძმაო, წამო. წამო, სად წავალთ აქ ბიჭო? აუ, აქ რეები ხდება. სადღაც გასასვლელი უნდა იყოს. ვაიმე. აქ რაღაცა მაინც იყოს. ვაიმე მომკლავს. რამე იპოვე? ვერაფერი ჯერჯერობით. უი, წე რა გვიპოვეს, როგორ უნდა ჩავკეტოთ? მიდი გაიქეცი. იდეა მაქვს, იდეა მაქვს, წამომღევი. იდეა მაქვს. აი აბა წამოვიდი. სად ვიყავი? წამო წამო, იდეა მაქვს. ვაიმე, ამ მენაყინეს რა უნდა? ჩვენ თვითონ მოვდივართ, ჩვენ თვითონ არ მოගქვლათ. აი მიდით მაშინ თქვენ თვითონ, ხა, მაგრამ ისე ძალიან დამღალეთ თქვენ, ძალიან მეტი მოგივიდათ და მადლობა თქვით რომ არ გკლავთ. წამოდით ეხლა მიდით. ისა ზუგა რაღაც იდეა მაქვს ძმაო, მოიცა, იდეა მაქვს ეხლა. რა? რა უნდა მეთქვა ხო ისა, სანამ შევალთ რა მაინტერესებს, იცით, აქ ცხოველები ხოა და დამათვალიერებინეთ ეს ცხოველები, რავი, რაღაც აქამდე კი დამათვალიერებინეთ, მაგრამ კიდე მაინტერესებს. აი ხო, კაია, კაი. გავიქცე სანამ გამოვა. გამოვალ, ჰა, თქვენ რა გონიათ? მოდით აქ მოჰკლავთ. ეხლა უკვე მოჰკლავთ. ვაიმე ეხლა მოჰკლავს დროზე დროზე. ვაიმე. კარები როგორ უნდა ჩავკეტოთ? გავუკეტე კარები მე, ვაიმე არა. ვაიმე ძმაო, ძმაო ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. ვაიმე მიდი მოასწარი. შენ ამას შეძლებ. მოიცა მე გავაკავებ მანამდე. მოდი აბა, მოდი, მოდი, მოდი. არ გახვიდეთ, არ გახვიდეთ. მაინც მოჰკლავთ. აუ ძალიან ეროვნული უკვე თქვენ. გავაღე. გამოიქეცი. მოვდივარ, მოვდივარ ძმაო. ვაიმე. ვაიმე ეს რა იყო, როგორ გადავრჩით? ვაიმე დავიღალე. ჩვენ ეს შევძელით. გადავჩით, აი დაცვა აგერ. აუ რა კაია დაცვა. ო, კაია დაცვა რო. იმედია მუქო დავინატ. უყურებს კიდე. დაცვას ხო არ დავაჭერინოთ ეს კაცი? დავაჭერინოთ? დაიჭერს მერე დაცვა? დაიჭერს, დაიჭერს, მოუყვები ყველაფერს. დაცვა, დაცვა! გამარჯობა, რა ხდება? რა ხდება და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ, ეხა გამოვექეცით აი ამ სახლიდან, მკვლელია აქ. ძალიან ბევრი ადამიანი მოკლა. თუ ჩემი არ ჯერათ აგერ მეორე ადამიანიც მოწმე მყავს. ჩვენ გამოვექეცით, მის სიტყვიები ვიყავით. ო, აუ, წამოვალ, მაშინ რა ხდება, აბა წამოვიყვან ეხლა დაცვებს და ჩავსვავთ ციხეში მაგას. კარგით. აი ისიც. შენ დაგიჭირეთ. ეხლა ვეღარაფერს გააკეთებ. შენ აქ აუ, ეს რა გამიკეთეთ? ამდენი ხანია სულ კლავდი ხალხს, მაგრამ ვერავინ ვერ დამიჭირა და ეხლა ეს რა გამიკეთეთ თქვენ? ჩემი ყველაფერი საქმე რაც გავაკეთე დავიწვალე წყალში ჩამიყარეთ. იმიტომ რომ ხო გითხარი რომ ერთხელ და სამუდამოდ პასუხს აგებდი ამ ყველაფრისთვის და დადგა ნანადე დროც. აბა კარგად იყავი მენაყინე. ჩვენ წავედით. სულ ეს იყო მეგობრებო ჩვენი მენაყინეს ეპიზოდი, იმედია მოგეწონათ. თუ მოგეწონათ მეგობრებო, არხი გამოიწერეთ, ვიდეო დაალაიქეთ, დავიდოთ მეგობრებო, 100 გამომწერზე არ შეიძლება მალე. შევხვდებით შემდეგ ამის ეპიზოდში, ეხლა კი ნახვამდის.